შუა საუკუნეებში როცა სარკე პირველად გამოჩნდა ამ ფაქტმა საზოგადოებაში შოკი გამოიწვია. შეშინდნენ, დაიბნენ და თან ვერც იმას მიხვდნენ საერთოდ რა საჭირო იყო ასეთი უცნაური ნივთი. ოფიციალური ცნობით პირველი სარკე 1507 წელს სწორედ ვენეციაში გამოიგონეს. თუმცა მაშინ სარკეს უმარტივესად აკეთებდნენ და იმ დროინდელ მხატვრებს ორიგინალური ჩარჩოების შექმნა აზრადაც არ მოსულია. დროთა განმავლობაში სარკე ხელოვნების ნიმუშად იქცა. დღეს უკვე სარკე არა მხოლოდ საჭირო ნივთი, არამედ ინტერიერის მნიშვნელოვანი ნაწილიც არის. თუ თქვენს ასე ფიქრობთ, მაშინ სარკე შესაძლოა თქვენი შთაგონების წყაროდ იქცეს. არის ერთ-ერთი სარკეების გამოფენა ჰქონდა და ეგ ვიფიქრე რომ რახან გამოყენებულია რომ სამზარეულოში საკიდი სარკე რა ძველი ბუფეტის კარი და თქვა ეს ფუნქცია აი ამების არის შეიძლება თქვა დაკიდო ანუ საკიდია გუგა კოტეტიშუმა სარკეებს ორგვარი დატვირთვა მოუწოდა დეკორატიული და ფუნქციური დეკორატიული სარკე დატვირთულია უამრავი საინტერესო დეტალით ფუნქციური სარკის ჩარჩოკი სადაა და მხოლოდ ორნამენტები აქვს ძველი ბუფეტის ერთ-ერთი კარის კარი აქ იყო ხე ჩასმული ადრე სარკე არ ქონდა სარკე არ ქონდა და ეს ვიპოვე პირდაპირ რომ გადიხარ ნაგუსყუთია ჩვენ სახლთან ძალიან ხშირად უნდა გამოგიტყოთ რომ გავდივარ რაღაცეებია და მე ვიღებ და შემობა ამიტომ და ყურადღებით ეთყობა ჩემს სახლს რომ ნაგვით არის გამოტენილი აი ეგ არის საკმაოდ დაფეხვილი ჩარჩოა ჯერჯერობით კიდე უნდა რაღაც გამყარება არ ვიცი რის ჩარჩო იყო მართალი გითხრა ხო მაგრამ ეგ ახლა არ ვიცი ვიფიქრე ეგ ქონდა ცალკე კიდე ეგეთი დეტალი ესე ცალკე ეგ ცალკე ხო საერთოდ არაფერ კავშირში არაფერ კავშირში ხო ზუსტად ჯდება ამაში რა ну შეიძლება ამაში ჩასვა ხო და გამოვიდე უკვე იგივე სარკე რომ მიცე ეს ფუნქცია თქვა ცალკე ну მაინც ესეთია ხო რაღაცა და მიმზერაში ესეთია უღიმღამო ну არის აი ეგეთი ვარიანტი შეიძლება აი ეგეთი რაღაც ჩაჯდეს თქვა რომელიც ასევე ძალიან უხდება ხო ამა შეიძლება ოდნავ ტონი მიცე სვაფერი მიცე ან ეს ჩარჩოდა ხო შეგვიძლია რაღაც კონკრეტული ნახატი ვერა და როცა აკეთებს სარკეს აი სარკე ძალიან იტანს რომ კონდეს ძალიან დეკორატიული ჩარჩო იმიტომ ნახატისთვის სასურველი არ არის იმიტომ ნახატი მას ნახატი უნდა ჩანდეს და ჩარჩო უნდა იყოს ჩარჩო რომელიც ამას საზღვრავს გარეს აფყაროდან და სარკე იტანს რომ მაგას კონდეს ძალიან დეკორატიული ნაყიდი მაქვს ასე შალხიძე არ ვიცი რისი დეტალია ზუსტად ეგ არის ბრინჯაო ძველი ჩამოსხმა ძალიან ლამაზი ეგეც ამაზე რაღაც დრო მოვა ალბათ და სადღაც შეიძლება მიასვა შეიძლება ამის ქვეშაც განათება დააყენო და აი რაღაცაზე და ეს განათება ფაქტიურად ძველი მომპანსეს ისინი რა ქვია ყუთები ამისგან ფიქრობდი რომ გავაკეთო განათება ანუ ეს რა მომენტია როცა არის ბნელი და სინათლე ნატურა რო დააყენო ღრმად ცოტა შიგნით მაშინ არ გამოდის სინათლე და აქედან ძალიან ზუსტად მოდის და ქვემოთ ანათებს ძალიან მკვეთრად გარკვეულ რადიამეტრზე დაკიდებ ამის მიხედვით და ძალიან კარგად თქვა აი მაგიდის თავზე თუ პატარა მაგიდა ზუსტად მაგიდა არის განათებული დანარჩენი არა და ყველაფერი ჩანს და ძალიან სასიამოვნო და და ვიფიქრე რომ ეს ორი ცალი ესე დაიკიდოს და რომელიც აი აქ რკინი თქვა შეერთება მე ეს ჩამოვა სასურველ სიმაღლეზე და არ ვიცი ხო ვფიქრობ გავაკეთო ეგეთი C'era luna menzumara, mamma mia dare. E gli avevo da dare, mamma mia pensaccia tu.